მე აქ ჩამოვედი 80 4 წელსა. ეს იყო სახლები აშენებული იყო ეს ისინი რომ მოვედი. ეს სახლები ვიყიდე რა. ვიყიდე აქ დავრჩი ასე რამდენიმე წელი. მე რა დავიწყე რემონტი რაღაც ეს არ იყო თვითონო და ეს ტახტები ქონდა რაღაცები უკვე დამპალი ხო დავშალე, გავაკეთე პოლი. ეს მე რა საშუალება არ ქონდა რომ სხვანაირი სახლი ამეშენებინა. თანაც ვიფიქრე, ყველა აქებდნენ ოდა კარგია, ოდა კარგია, ოდა კარგია. ეს დავწერ მე იყოს რა დიდი სარი. ოთახები ქონდა ოდაც კიდე ისე იყოს მეთქი რა. ასე იყო ამ ოდის ამბავი გენაცვალე. დღემდისაც მიყვარს ეს ოდა რა. მაგალითად ტურისტები რომ მოვიდნენ, ნახონ თქვა რომ რა კარგია ოდა ესეც რაღაც როგორ ამბობენ წინ აპრების აშენებულები რაღაც არის. შეიძლება საინტერესოთ იყოს უფრო კარგი რო ეტყვიან კომფორტული ოთახს თავიათ ეს ჯობდეს რომ ეს რა ადგილას ცხოვრობ და რა ასეც.